კონტინგენტის გაგზავნას აპროტესტებს. შალვა ნათელაშვილის განცხადებით, ესაა უაზრო ერთგულების დამტკიცება პატრონისადმი, რაც ხელისუფლების შენარჩუნების პათოლოგიური სურვილით აიხსნება. ავღანეთში სამშვიდობოების გაგზავნა საქართველოს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ხელმძღვანელობამ შესთავაზა. ეს ალბათ იმ თანხების შედეგიც არის, რომელიც გამოიყო ბებიებს და მან საკუთარი ინიციატივით, ისე რომ ამას არავინ არ ავალებდა, გამოთქვა სურვილი გააგზავნოს ავღანეთში ქართული სამხედრო კონტინგენტი იმისათვის, რომ ჩვენი ბიჭების ცხედრებით მოიფინოს ავღანეთის მთა და ველები. ამას ქვია ძაღლური ერთგულების დამტკიცება პატრონისადმი. როცა არ გვთხოვენ, მაგრამ მაინც ამას აკეთებ. ამას ქვია ხელისუფლების შენარჩუნებისადმი პათოლოგიური სიყვარული და სურვილი იმისათვის, რომ შემდგომში გაპატიონ პარტნიორებმა გაყალბებაც, ძალადობაც, დიქტატორობაც და ყველაფერი. მე გამოვთქვავ შენიშვნას ჩვენი ევროპელი მეგობრებისადმი, რომლებმაც მიიღეს თავზე ხელი გადაუსვეს და წააქეზეს დიქტატორი თავის სისხლიან საქმიანობაში.